სოზარ სუბარი უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ბატონო სოზარ, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით ქალბატონო თეა და მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მოდით აი ბოლოს რაც დავში იმ კითხვით გავაგრძელოთ, ასევე პრეზიდენტის გამოხმაურება მოვისმინეთ საკონსტიტუციო სასამართლოში შეტანილ სარჩელთან დაკავშირებით. ანუ ერთგვარად მიგითითათ ხელისუფლებას, მართველ ძალას, პრეზიდენტს, რომ ეხლა ასეთ საკითხებზე ფოკუსირების დრო არ არის, მაშინ როცა მნიშვნელოვანი საკითხი გვიდგას წინ. რას უპასუხებდით? მე მგონი სწორედაც რო პირიქით არის კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს. რა არის დემოკრატია და დემოკრატიის დასავლური გაგება? დასავლეთში ბუნებრივია გულისხმობ ევროპასაც, შეერთებულ შტატებსაც და ამერიკის დემოკრატიულ ქვეყნებს. არის ძალაუფლებათა მკაფიო გამიჯვნა. და როდესაც ამ კაფეო გამიჯვნაში ჩდება გარკვეული კითხვის ნიშანი, სად გადის ამ ძალაუფლებებს შორის ზღვარი, როგორ უნდა მოხდეს ამისი გარჩევა? იმითი, ვინ ხელს გადაუწევს, თუ იმითი კანონში რა წერია და კანონის განმარტებელი ვინ არის ამ შემთხვევაში? კანონის განმარტებელი, მისი კონსტიტუციასთან შესაბამისობის ერთადერთი განსაზღვრელი არის საკონსტიტუციო სასამართლო. აი ეს არის დემოკრატია და ეს ნაბიჯი გადაუდგით ჩვენ და ძალიან მიყვირს, როცა ქალბატონი პრეზიდენტი ამას სხვანაირად უყურებს და მეთუმეტეს კიდევ უფრო მეტად მიყვირს, როცა პარლამენტის წევრები ხა ალეკო ელისაშვილს უსმენდი ამ მარტივ ჭეშმარიტებას ვერ ხვდებიან და ვერაცნობიერებენ. ეს არის მარტივი ჭეშმარიტება, როცა საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა თქვას. დიახ, პრეზიდენტმა დააკონკრეტა ისიც, რომ ვინ დანიშნავს სამათუმ ქვეყანაში თუ ამათუმ ორგანიზაციაში, ეს რა თქმა უნდა ვერ მოახდენს ჩვენს ევროპულ პერსპექტივაზე რაიმე გავლენას ან გადაწყვეტილებას, მაგრამ ეხლა მთავარი საზრუნავი ჩვენთვის, ხელისუფლების ნებისმიერ შტოსთვის, მთავარი უნდა იყოს ჩვენი ევროპული პერსპექტივა. ამაზე გააკეთა მან მთავარი აქცენტი. პარალელურად ჩვენ მაგერ ის არის სტიქია გქონდა გუშინდა, იმაზე ვმუშაობთ, პარალელურად ბიუჯეტის შესრულებაზე ვმუშაობთ, პარალელურად ხდება უამრავი რამე, მაგრამ აი ეს საკითხი, რომელზეც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, არის სწორედ შემადგენელი ნაწილი იმისი, ვართ თუ არა ევროპული დემოკრატია და ვართ თუ არა დემოკრატიული სახელმწიფო, არსებობს თუ არა კაფეო გამიჯვნა უფლებამოსილებებს შორის და თუ ასეთი გამიჯვნაში ისევ გავიმეორებ, ეჭვი ჩდება ამ შემთხვევაში სამართლებრივი გზით ხდება ამის გადაწყვეტა თუ რაღაცა არასამართლებრივი ან ყვაზი რაღაც გზებით და სამართლებრივი გზა არის საკონსტიტუციო სასამართლო და მე მგონია ეს აბსოლუტურად გაუგონარი აჟიოტაჟი რაც არის ატეხილი ამ თემაზე მართლა არაფერს არ ემსახურება გარდა იმისა რომ სერიოზული თემებიდან ყურადღება გადატანილი იქნეს სხვა რამეზე ეს არის ძალიან კარგი კონკრეტული მაგალითი როგორ მუშაობს დემოკრატია ცხოვრებაში როდესაც მთავრობა შეაქვს საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი იმისთვის რომ მან განმარტოს მისი უფლებამოსილება ელჩის დანიშნა. ეხლა ყველა შეუძლია თავისებურად განმარტოს, ხო მე მაგალითად პირდაპირ ვიტყვი რომ რო ავიღოთ ისეთი საპარლამენტო ქვეყნები, როგორც შეიძლება იყოს ჩეხეთი, სადაც არსებობს საპრეზიდენტო რესპუბლიკა, ისა საპარლამენტო რესპუბლიკა, ან გერმანია, სადაც პარლამენტი ირჩევს პრეზიდენტს, ან ბრიტანეთი, დანია, რა ქვია, შვედეთი, ნორვეგია, ყველგან სადაც არის საპარლამენტო რესპუბლიკა, მაგრამ არის მონარქი. ყველგან ამას აკეთებს მთავრობა. ეს არ არის პრეზიდენტის ან მეფის უფლებამოსილება. ისინი იმათ აქვს მხოლოდ ცერემონიალური უფლებამოსილება, მაგრამ ეს არის ჩემი სოზარ სუბარის აზრი, ეს არის თქვა ირაკლი კობახიძის აზრი, ეს არის ირაკლი ღარიბაშვილის აზრი. სხვანაირად ფიქრობს აღმოჩნდა ქალბატონის სალომე და ვინ უნდა გააკეთოს აქ განმარტება? აქ განმარტება უნდა გააკეთოს საკონსტიტუციო სასამართლომ, რომ შემდეგ დაემორჩილოთ ყველანი ამ წესს და ეს არის დემოკრატია და რატო ვერ ხვდება ამას ვინმე, ვისაც არ უნდა ამის გაგება, ამას მართლა ვერ ხვდება. კარგით, დღეს პარლამენტში პარლამენტის თავმჯდომარის და კიდევ ერთ სიტყვას დავამატებ და საერთოდაც როცა ამას ზე რაღაცა აი რატო შეიტანა ებრძვიან პრეზიდენტს ამებს რომ ამბობენ და თან ამას აკავშირებენ საქართველოს ევროპულ პერსპექტივასთან, ეს ხო საერთოდ აბსურდში გადადის, იმიტომ რომ როცა ვლაპარაკობთ ევროპულ პერსპექტივაზე, სწორედ ეს არის ევროპული პერსპექტივა, რომ ყველაფერი ხდებოდეს კანონის და კონსტიტუციის შესაბამისად და კანონი და კონსტიტუცია იყოს დემოკრატიული. საპარლამენტო, ესე ვთქვათ, ანგარიშ მოვისმენთ პარლამენტის თავმჯდომარეს და შემდეგ მოვისმენთ ოპოზიციის კრიტიკა, მან დაუწუნა, ესე ვთქვათ, ოპოზიციამ დაიწუნა პარლამენტის თავმჯდომარეს გამოსვლა, რასაც მოყვა ხელისუფლების მხრიდან პასუხება. რა არის თქვენი ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი, რამაც ოპოზიციის კრიტიკას საფუძველი გამოაცვალა თქვენი აზრით?
ოპოზიციის კრიტიკა ჩვენ არ მოგვისმენია, ჩვენ მოვისმენთ კლასიკური ლანძღვა, ძირითადად ოპოზიციური პარტიის, ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის და მისი წარმომადგენლების მხრიდან, რამდენიმე სხვაც არ ჩამორჩა, იყო, ნუ, ისეთი გარკვეულწილად საქმეზე ორიენტირებული გამოსვლებიც და საქმეზე ორიენტირებული კრიტიკაც ოპოზიციის მხრიდან და ამ შემთხვევაში ერთადერთი რაც შემიძლია პასუხი გავცე, უბრალოდ გავიმეორებ შალვა პაპუაშვილის სიტყვებს, პარლამენტის თავმჯდომარეს, რომელიც მან ერთ-ერთ ჩვენს ოპოზიციონერ კოლეგას ალბათ სალომე სამადაშვილს უთხრა რომ აი ერთი წუთი თუ აი უბრალოდ თქვენ თვითონ ჟურნალისტმა რომ აიღოთ მისი ნებისმიერი გამოსვლა, ერთი წუთიანი იქნება, ორი წუთიანი თუ ხუთი წუთიანი და თუ მონახავთ ერთ გამოსვლას მაინც ერთ წუთიან მონაკვეთს ამ გამოსვლაში, სადაც არ იქნება სიზურვილისა და ზიზღის ენა და ну სხვანაირად ეხლა ეგრე არ ვიცი რა რა ალეკოელისაშვილს უსმენი წინა გამოსვლა რაც ხელისუფლება აკლებს ამ რიტორიკაშიო მან სწორედ ეს მიანიშნა თქვენი მისამართი და რატო არ ვაკეთებთ იგივეს თქვა თუნდაც მისი პარტიის მხრიდან, როდესაც მათ აქვთ კონსტრუქციული გამოსვლები, როცა ისინი უშვებენ შეცდომებს, ასევე მათ მიმართაც არანაკლებ ხისტი გამოთქმები შეიძლება გქონდეს, მაგრამ რატომღაც მათ მიმართ არა გვაქვს ასეთი გამოსვლები, ასეთი პასუხები მას შემდეგ, რაც შედარებით კონსტრუქციული ნიშა დაიკავეს, თორემ იყო დრო, როდესაც საშვილი ცხრებზე და მგლებზე ლაპარაკობდა და შესაბამის პასუხებსაც იძლეოდა და დღეს გამოვიდა მისი პარტიის წევრი, ჩვენი კოლეგა ლევან იოსელიანი, რომელმაც ლაპარაკა განათლების რეფორმაზე. იქ რაში დავეთანხმებით, რაში არ დავეთანხმებით, ეს ცალკე საკითხია, მაგრამ ისო განათლების რეფორმა და ზოგადად განათლება არის მთავარი პრიორიტეტი, რაზეც უნდა იდგეს ჩვენი ქვეყნის მომავალი. ამაში როგორ შეიძლება არ დავეთანხოთ, მაგრამ აი ეხლა თქვენს ეთერში სიტყვა გაექცა ისე ვალეკოელისაშვილს და ილაპარაკა რომ აი თურმე სადღაც სტიქია მოხდა და წყალი არ არის და როგორ შეიძლება ასეთი რამე მოხდეს და GVP-ს კრიტიკის მიმართ შეიძლება მეც ბევრი პრეტენზია მქონდეს, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო სამგორი სამრჩეველი ვარ და ეს ის რაიონია, სადაც ყველაზე მეტი პრეტენზია გვაქვს ხოლმე GVP-ს მიმართ, მთელი თბილისის მასშტაბით ყველაზე მეტად არის ინფრასტრუქტურა მოუწესრიგებელი, მაგრამ ეხლა თქვა რომ რატო მოხდა სადღაც იქია მოხდა და რატო წყალი შეწყდა? წყალი კი არა, მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ქალაქი, მსოფლიოს უდიდეს ქვეყანაში ოკეანემ დაფარა. აა ნიუ-ორლეანს გულისხმობდა, კატასტროფა იყო, ხო? მსგავსი კატასტროფები ხდება ყველგან, ლონდონში, ნიუ-იორკში, რა ვიცი, გერმანიაში წყალდიდობები გვახსოვს. ვაშინგტონს რამდენიმე დღე წყალი არ მიეწოდებოდა, რამდენიმე წლის წინ იყო ეს ამბავი და ეხა ეს სტიქია დაიწყო იქ, საიდანაც თბილისის წყლით მარაგდება, სადაც არის თბილისის წყლის მომარაგების სათავეები და ასეთ დროს გათიშოს წყალი, იმიტომ რომ არ გაიპაროს რაღაცა ამღროული წყალი და რაღაცა მოხდეს, ეს ნორმალურია, თუმცა ისევ და ისევ არ დგავარ GVP-ს დაცვის პოზიციაში, მაგრამ თვითონ აი ესეთი ზედაპირული მიდგომა ზედაპირული კრიტიკა არ არის სწორი, მე ასე ვფიქრობ. გასაგებია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. სოზარ სოზარი, სუბარი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.